რამდენიმე ინტერნეტ ამბავს მოგახსენებთ 2016 წელს ტელეარხი Discovery აპირებს დახუროს თავისი ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი პროექტი Mythbusters. ეს მე-14 სეზონზე მოხდება, როგორც გადაცემის წამყვანმა ადამ სევიჯმა და ჯეიმი ჰეინემანმა განაცხადეს. მათ ამის შესახებ 2015 წლის დასაწყისში გაიგეს და გადაწყვიტეს, რომ ბოლო სეზონზე ყველაზე საინტერესო ექსპერიმენტები ჩაეტარებინათ ადამიანთა ქცევის, ავტომობილებისა და აფეთქებების თემებზე. Mythbusters-ი ტელეარხ Discovery-ზე 2003 წლიდან გადის და დღემდე 2950 ექსპერიმენტი აქვთ ჩატარებული აი ადამიანებს. მოგახსენებათ, ისინი ცნობილი სპეცეფექტების პოსტატები არიან და ნამუშევარი აქვთ ფილმებზე, მაგალითად როგორიცაა Matrix-ა და Warcraft-ი ომების მეორე სეზონი. მეორე ეპიზოდი. გარწმუნებული ვარ, ექნება მაინც რაღაც გაგრძელება ამ პროექტს გამორიცხული. ნუ ნახოთ. ოთოშეშ მე ერთ პერიოდზე ძალიან დიდი მოთხოვნა არის და ბევრი ადამიანს ძალიან უყვარს. ბევრი ჩვენთვის ესეც. ბევრი მითი დავინგრია. საინტერესო კითხვას კი პასუხს ცემენ ხოლმე. შემდეგი სიახლე, ასკოთ ჰელოვინთან დაკავშირებულ წინა სამზადისს უკავშირდება. შეიქმნა ახალი აპლიკაცია, რომელიც გაძლევთ იმის შესაძლებლობას, თუ კი ოდეს მე გაგჩენიათ ეჭვები, გიფიქრეთ იმაზე, რომ არ ხართ სახლში მარტო, ფიქრობთ, რომ თქვენ სახლში რაღაცა ცუდი ამბავი მოხდა, დადიან მოჩვენებები. ზუსტად გაიგოთ, თუ რა ხდებოდა თქვენს სახლში, თქვენ ამ სახლში გადასვლამდე. ეს არის აპლიკაცია, რომელიც $11.99 ჯდება, Dine-in House, ეს მათი ვებგვერდი არის, რომელიც აგროვებს ინფორმაციას თქვენ სახლში შესახებ, ხომ არ ყოფილ ამ სახლში, თვითმკვლელობები, უჩვეულო გარდაცვალებები, ხანძართან, ქიმიურ ნარჩენებთან, ნარკოტიკულ საშუალებებთან დაკავშირებული ამბები და ამ ყველაფრის დიდეს დამონაწერს გაძლევთ. და ეს ყველაფერი გროვდება ახალი ამბებისა და ნეკროლოგიის ჩანაწერების კომბინაციით, ზუსტ წყაროებს არასახელებენ შემქმნელები. და ამ აპლიკაციის გამოყენება ჯერჯერობით მხოლოდ ამერიკის შეერთებულ შტატებში არის შესაძლებელი, თუმცა შეიძლება შემდეგ ჰელოვინამდე. როდის არის 30-ია, ხო? 30 ოქტომბერს. 30 ოქტომბერს არის ჰელოვინი. კარგი და ახლა იმედ გაცვლის შესახებ, რასაც გიმზადებ დარტყმას. გასული წლის 9 დეკემბერს გამოვიდა ჯგუფ Smashing Pumpkins-ის მეცხრე სტუდიური ალბომი Monuments of Elegy, ესე ერქვა, რომელსაც საკმაოდ ისეთი ორაზროვანი გამოხმაურება მოჰყვა, ბევრმა მოიწონა, ბევრმა არა. მაშინ ჟურნალ Rolling Stone-ში დაიწერა, რომ ბილი კორგანის შემოქმედებაში დისკი ერთ-ერთი საუკეთესო ნამუშევარია და ამავე დროს ერთ-ერთი გამორჩეული ალბომი ალტერნატიული როკის ჟანრში, აი ესე შეაფასეს. და ეს ალბომი იმიტომ გავიხსენე, რომ ამას წინ ჯგუფმა 2 დღის წინ ჯგუფმა გამოცელა ახალი ვიდეოკლიპი, რომელიც დისკზე შესულ სიმღერაზე რანთუმი გადაიღეს. ვიდეოს რეჟისორი ლინდა სტრობერია, კორგანთან ის დიდი ხანია თანამშრომლობს, როგორც წერენ, მაგრამ წარმოდგენა არ მაქვს ვინ არის ეს გოგო. როგორც ამბობენ, რამდენიმე პროექტში საკონცერტო გამო მოსვლისას დაუკრავთ ერთად. ასე არის, ასე არის. და როგორ მოგეწონა? არ მომეწონა. პირდაპირ ესე უნდა თქვა, დავიტოვებ ჩემი აზრის უფლებას, რადგან სულ რამდენიმე დღის წინ იყო Smashing Pumpkins-ის ერთ-ერთი ჩემი საყვარელი ალბომის დაბადების დღე, ასე თქვა, Melancholy and Infinite Sadness და ურჩევ მაყურებელს, რომ თუ აინტერესებს ეს ბენდი, ჩემი აზრით, მათი მოსასმენად სწორედ ის ალბომი უნდა მოისმინონ, Gish and Siamese Dream, ასე ვთქვათ. ხო, რაც შეეხება ამ ახალ კლიპს, რომელსაც Rantumi ქვია, Smashing Pumpkins-ის სიმღერის მიხედვით, შეგიძლიათ ნახოთ ჩვენს Facebook გვერდზე, ასევე პლატფორმაზე კომუნიკატორი წერტილი Gin, ან ახლა თუ უყურებთ ჩვენს გადაცემას ინტერნეტის მეშვეობით, მარჯვენა ზედა კუთხეში პატარა ფანჯრებში გამოჩნდება და პარალელურად შეგიძლიათ ისიც ნახოთ. აი ესე გამითარგმნით. უნდა გადავიდეთ ახლა შემდეგ სიახლეზე. ჩვენ წინა კვირას საუბრობდით მარათონის შესახებ. ახლა კი მინდა გაგიზეროთ საინტერესო სიახლე მათ, ვინც ველო მოყვარულებს მინდა გაუზიაროს სიახლე. ეს არის ვარდების რევოლუციის მოედანზე 30 ოქტომბერს პარასკევს დაგეგმილი, ვთქვათ, კრიტიკული მასა. კრიტიკული მასა ნიშნავს ასეთ სპონტანურ შეკრებას ველო მოყვარულებისა, რომლებიც იკრიბებიან სხვადასხვა დიდ ქალაქებში ყოველი თვის ბოლო პარასკევს ხოლმე. ჩვენთან ეს მოხდება ამ პარასკევს 30 ოქტომბერს. შეკრება დაიწყება 7-ის ნახევარზე და 8 საათიდან ვარდების მოედნიდან საკმაოდ რცელ მარშრუტს გაივლიან ეს ადამიანები, რომლებიც ამბობენ, რომ ჩვენ არ ვბლოკავთ მოძრაობას, ჩვენ ვართ მოძრაობა. ამ კრიტიკული მასის მთავარი მიზანი არის ის, რომ შევახსენოთ ავტომობილის მძღოლებს, რომ არიან ასევე ქვეითები, არიან ველოსიპედის ველომოყვარულები ქალაქში, რომლებსაც ასევე სჭირდებათ სივრცე და მეტი სიფრთხილე და მეტი პატივისცემა უნდა გამოიჩინონ მათ მიმართ. ამიტომაც შეუერთით აუცილებლად ამ შეკრებას, შეგიძლიათ ჩაიცვათ ფერადი ტანისამოსი, გამოიყვანოთ ჭრელი ველოსიპედები და მაქსიმალურად შესამჩნევები იყოთ ამ ღონისძიებაზე.